საღამომში დობისა პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური ახალამბებს ლიგატურიაშვილი გაგაცნობთ. ქართული მართლმადიდებელი ეკლესია გიორგი ჭყონდიდელის სახალხო დღესასწაულს აღნიშნავს. ისტორიის თანახმად იგი მეუფე დავით აღმაშენებლის აღმზრდელი და უდიდესი დამსახურების მქონე სახელმწიფო მოღვაწე იყო. 2004 წელს საქართველოს საპატრიარქოს წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით გიორგი ჭყონდიდელის ხსენების დღე დაწესდა. ქართული სამღვდელოება გიორგი ჭყონდიდელის ხსენების დღეს პატრიარქის გლოსვაკურთხევით წირვა-ლოცვით აღნიშნავს. Rustavis Meria განცხადებას ავრცელებს მიმდინარე წლის 30 სექტემბერს ქვესადგურ რუსთავი 220-ში სარემონტო სამუშაოების გამო. დილის 6-ის ნახევრიდან 9-ის ნახევრამდე ქვესადგური პატარა რუსთავი და ქვესადგური მარჯვენა სანაპირო გაითიშება. ამის გამო ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდება რუსთავის მარჯვენა სანაპიროს მოსახლეობას. მარცხენა სანაპირო ალტერნატიულ ხაზზე გადაირთვება გარდა რუსთავის ცენტრალური საავადმყოფოს, ბავშვთა საავადმყოფოს, სამშობიარო საპატრულოს, პროკურატურისა და სამხარეო პოლიციის შენობებისა. Kardabnis municipalitetis gamgebeli ert-ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტის მიმდინარეობის პროცესს გაეცნო. Ნუგზარ ჩადუნელმა 2 კილომეტრიანი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები მოინახულა. მანამდე კი გამგებელი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. სოფელ ლემშვენიერასა და ჯანდარას დამაკავშირებელ 2 კილომეტრიან გზის მონაკვეთზე სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. პროცესი გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მოინახულა და სამუშაოების მიმდინარეობის პროცესით დაინტერესდა. ნუგზარ ჩადუნელის განცხადებით აღნიშნული მონაკვეთის კეთილმოწყობისთვის თანხები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოყო. პროექტი 1,050,000 ლარის ღირებულებისა. არის დაახლოებით 2 კილომეტრი. Da Romertro or Sopel Sakafiros Rayonul Centrtan, Esaris, Sopeli Lemshenira da Jandara. Da albat Octombris Bolonde Morchebian, Arnishul, this was part of the Gaketebas. Garda Misa Aris Kitter, was Sopeli, Sadat was part of this dark, low with anti-kilometry. As we municipal only got in front of the Ketteva, infrastructure is army from Dagapinaza. Და უხდი მინის ბატონ დავით დარმანიას დიდ მადლობას ასე ყურადღებისთვის რომ გარდაბნის რაიონს აქცევს ყურადღებას ძალიან დიდი პრობლემები ექმნებოდა თაქ რამოდენიმე სოფლის დამაკავშირებელი გზა არის ეს არის გარდამ ქალაქთან რომელიც აკავშირებს აქედან გამომდინარე ჩვენ და გადავჭრათ ეს პრობლემა და მალე გადაიჭრება ეს ყველაფერი და დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში ეს ყველაფერი დასრულდება იგეგმება რამოდენიმე სოფელში შიდა გზების რეაბილიტაცია და ძალიან მალე დაიწყება სამუშაოები და ეს იქნება ძალიან მასიური და მასშტაბური სამუშაოები. რაიონში გზის კეთილმოწყობის სამუშაოების მონახულებამდე ნუგზარ ჩადუნელი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. გამგებლის განცხადებით პრობლემა, რომელიც მოსახლეობა მასთან შეხვედრისას დააყენა, მოგვარებადია. მოსახლეობა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას კორპუსებში სახურავის გადახურვის თხოვნით მიმართა. ჩვენ ვიყავით ბინის სახურავზე. Რომელიც აბარეულ მდგომარეობაშია, მოახსენეთ ბატონ ნუგზარის და შეგვიდა და გვეხმარება. დღესდღეობით ახლა ჩემთან მოსახლეობა ეს იყო დავით აღმაშენებლის 31 ნომრიდან, რომლებიც ითხოვენ სახურავის გადახურვას. აღნიშნულთან გამომდინარე, ჩვენ შესავლელი გვაქვს, ასეთი კორპუსი გვაქვს ჩვენ 6 გარდაბნის რაიონში. Ბიუჯეტში გვაქვს მარტო 10,000 გათვალისწინებული სახურავების გადახურვაზე. კომისია შექმნილი არის, რომლებმაც შეისწავლეს უკიდურესად რომელი კორპუსი არის უნდა ეს საჭიროება გადახურვა. Gardabnis infrastructure სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით გარდაბნის მუნიციპალიტეტის 10 სოფელში სარეაბილიტაციო სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიწყება. Პროცესი კი წლის ბოლომდე დასრულდება. Ქალაქის ცენტრალური საავადმყოფოს რეაბილიტაცია დასასრულს უახლოვდება სამედიცინო დაწესებულება 2014 წელს განახლებული განყოფილებებით და ახალი აპარატურით შეხვდება. საავადმყოფოს თითქმის ყველა კაბინეტი უახლესი ევროპული სტანდარტების აპარატურით აღიჭურვა. რუსთაველებს ქალაქის ცენტრალურ საავადმყოფოში დამატებით კიდევ რამდენიმე ახალი მომსახურებით სარგებლობა. რამდენიმე დღეში შეეძლებათ. დაწესებულების რეაბილიტაციის პროექტის პარალელში ამ ეტაპზე უკვე დავამთავრეთ რამოდენიმე სერიოზული პროექტი მშენებლობის და სარემონტო სამუშაოების მათ შორის არის საოპერაციო ბლოკები ახალი საოპერაციო ბლოკები მთელი თავისი აღჭურვილობით აქ არის რეანიმაციული განყოფილების კრიტიკული დარბაზი ემერჯენსი და მისი შოკის დარბაზი რომელიც უახლოეს დღეებში გაიხსნება
ძალიან სერიოზული პროექტი არის მუდმივი წყლის საკითხის გადაწყვეტა, რომელიც განხორციელდა შესაბამისი მექანიზმებითა და დანადგარებით. ძალიან მნიშვნელოვანი, პრაქტიკულად საავადმყოფოში აღარ იგრძნობა წყლის წვეტილობა. Შესაბამისად მოწესრიგებულია მუდმივი ელექტროენერგიის საკითხი, ასევე გათბობისა და სხვა კომუნიკაციების მთლიანად ესე იგი რეაბილიტაციის პროგრამაც. საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილებით ორსულობის, მშობიარობისა და ბავშვის მოვლის გამო შვებულების დღეების რაოდენობა და შვებულების პერიოდზე გასაცემი ფულადი დახმარების ოდენობა იზრდება. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის პროექტის მიხედვით მშობიარობისა და ბავშვის მოვლის გამო შვებულება 477-დან 730 დღემდე გაიზრდება. ანაზღაურებადი დღეების რაოდენობა ნაცვლად 126 დღისა 193 დღით. გართულებული მშობიარობის ან კუპების შობის შემთხვევაში კი ნაცვლად 140 დღისა 200 დღის. შესაბამისად და ანაზღაურებადი შვებულების პერიოდზე გასაცემი ფულადი დახმარება მარების ოდენობა შეიძლება და ნაცვლად 600 ლარისა 1000 ლარის ოდენობით განისაზღვრება. Რუსთავის საკრებულოს წევრი ივანე შათირიშვილი მორიგი ინიციატივით გამოდის. შათირიშვილი რუსთავის მთავრობას ქალაქის კერძო სამარშრუტო ხაზების ტრანსპორტის მოწესრიგებისთვის აქტიური მოლაპარაკებების დაწყებას სთხოვს. შათირიშვილი აცხადებს, რომ რუსთავში მოძრავი სამარშრუტო ტაქსები სავალალო მდგომარეობაშია და მოსახლეობას გზავრობის პრობლემები ექმნება. მისივე განცხადებით, ქალაქის შესაბამისმა სამსახურმა ამ კუთხით მუშაობა უმოკლეს დროში უნდა დაიწყოს. Ტრანსპორტი ჯერ არის მოძველებული ძალიან და ვერანაირ კრიტიკას ვერ ვაისმის, რომ შევა ადამიანი ამ ტრანსპორტში და ნორმალურად ვერ ხდება, ნორმალურად სკამები არ არის. თვითონ ძღოლების პრობლემა სერიოზულია, რომ ძღოლებს დახმარება ჭირდება ძალიან. მეორე პრობლემებია შეკრივით ხაზებზე არის, მარშრუტებზე, ის არ არის გადაჯდომას ეძახიან, რომ სხვადასხვა მათ ბერმა უნდა შეასრულოს თავის წინ სხვა გეზიტი აროს. მოუწოდებ ჩემს კოლეგებს, რომ ეს არ არის ძალიან ძნელი საკითხი, თუკი ჩვენ დავჯდებით სამუშაოდ, მარტივად შეგვიძლიათ მოკლე ვადაში გადავწყვეტოთ. 2013 წლის გამოსაშვები გამოცდების პირველი ეტაპი იწყება და მამთავრებელი კლასის მოსწავლეების გამოცდების ჩაბარება ამჯერად 4 საგანში. საბუნებისმეტყველო მეცნიერებებსა და გეოგრაფიაში მოუწევთ. მე-12 კლასელები გამოცდებს კომპიუტერთან ადაპტირებული ტესტებით, ეგრეთ წოდებული კატის მეთოდით ჩააბარებენ. შეგახსენებთ, რომ გამოსაშვები გამოცდები ორ ეტაპად წელს პირველად ჩატარდება. პირველი ეტაპი 12 ოქტომბერს გეოგრაფიის გამოცდით დაიწყება და 15 ოქტომბერს ქიმიის გამოცდით დასრულდება. მეორე ეტაპი კი გაზაფხულზე გაიმართება. საგამოცდო ბარათებს მე-12 კლასის მოსწავლეების საკუთარ სკოლებში აიღება. ის გამოცდო პროცესში სულ 2000 დამკვირვებელია ჩართული. მხატვართა გაერთიანება გამა ავანგარდული გამოფენისთვის ემზადება. გამოფენა კულტურის სახლში 11 ოქტომბერს გაიმართება და სტუმრებს ნამუშევრების დათვალიერება 3 დღის განმავლობაში შეეძლებათ. ავანგარდი კამერული ორკესტრისა და ჯაზ ბენდის თანხლებით ჩაივლის. გამოფენა უჩეულო გარემოში სცენაზე გაიმართება და მხატვრების ნამუშევრები აბსტრაქტულად განლაგდება. და მოგახსენებთ, მხატვართა გაერთიანება გამას, გამის გარკვეულ წევანდელი წელი ძალიან დახუნძურია და ამავე დროს შემოქმედებითაც ძალიან ნაყოფიერად წავიდა. იმდენად რამდენადაც უკვე 3 გამოფენა გაკეთდა, მართლა ძალიან კარგი გამოფენები გაკეთდა, ერთმანეთისაგან განსხვავებული. მაგრამ ჩვენ დღეს გარკვეულად 11 ოქტომბერს ვთავაზობთ უკვე დამთვალიერებელს სხვა ამპლუაში, ანუ ეს იქნება ავანგარდი, აბსოლუტურად ავანგარდული ფერწერები იქნება გამოფენილი სცენა. ანუ ფაქტობრივად აქ იქნება სცენის ჩასმულობა თეატრი, სადაც ავანგარდულ სტილში იქნება გარკვეულად ნახატები გამოფენილი. ასევე დატვირთული იქნება ფოე, ასევე გარკვეულად იქნება განსხვავებულად, ესე იგი კომპლექსში მოვა კამერული ორკესტრი, ბენდი, რომელიც ასევე მაყურებელთა დარბაზში იქნება განთავსებული. ასევე გარკვეულ მოწვეულთათვის, რა თქმა უნდა, იქნება სიურპრიზი. საბიბლიოთეკო გაერთიანების მიერ ორგანიზებული კონკურსის იკითხე და გაიმარჯვეს გამარჯვებულები 3 ოქტომბერს გამოვლინდებიან. კონკურსში მონაწილეობა ქალაქის მასშტაბით არსებული სკოლების პირველიდან მე-4 კლასის ჩათვლით მოსწავლეებმა მიიღეს. კონკურსი 15 ივნის დაიწყო და 15 სექტემბერს დასრულდა. მასში მონაწილე პატარები ერთმანეთს წაკითხული წიგნების რაოდენობაში შეეჯიბრნენ. გამარჯვებულებს დიპლომები და ფასიანი პრიზები გადაეცემათ. იკითხე და გაიმარჯვე 2 წელია იმართება. ორგანიზატორების განცხადებით, კონკურსი მომავალში გაგრძელდება. კონკურსი იკითხე და გაიმარჯვე ბიბლიოთეკა ნაკადულში უკვე მეორე წელია აქტიურად მიმდინარეობს. არეობს კონკურსი იწყება საფხულის ადატაკების პერიოდში, ეს იყო 15 ივნისი და გაგრძელდა 15 სექტემბრამდე. კონკურსში მონაწილეობას იღებენ დაწყებითი კლასის მოსწავლეები პირველიდან მე-4 კლასის ჩათვლით. კონკურსის მონაწილეები აგროვებენ ყოველ წაკითხულ წიგნზე ვარსკვლავებს და ამ ვარსკვლავების რაოდენობის მიხედვით ვავლენთ ჩვენ გამარჯვებულებს. ამ ეტაპზე ხდება გამარჯვებულების გამოვლენა, სავარაუდოდ 8 გამარჯვებული ყავს და უახლოეს დღეებში ჩატარდება საზეიმო ვითარებაში დაჯილდოების ცერემონიალი.
ახალგაზრდობის ცენტრის ორგანიზებით რუსთავი როკ ფესტივალს უმასპინძლებს ფესტივალის მიზანი დამწყები მუსიკოსების ხელშეწყობა და ახალგაზრდული ჯგუფების პოპულარიზაცია. მონაწილეობის მიღების მსურველებს ახალგაზრდობის ცენტრში მისვლან საკუთარი ჩანაწერების აუდიო-ვიდეო ფორმატში გაგზავნა ცენტრის ელექტრონულ ფოსტაზე მოუწოდ. ახალგაზრდობის ცენტრის ორგანიზებით ოქტომბრის ბოლოს გამართება რუსთავში ახალგაზრდული როკბენდების ფესტივალი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ რუსთაველი ახალგაზრდა როკბენდები, ასევე სხვადასხვა ქალაქიდან სტუმრად ჩამოსული ბენდები. მონაწილეობის მიღების მსურველი ბენდები უნდა შეგვეხმიანონ მეილზე ან მობრძანდნენ ჩვენს ოფისში. Შაბათს 28 სექტემბერს საგანმანათლებლო ინიციატივების ქართული ასოციაციის ორგანიზებით აქცია მსოფლიო გულის დღე გამართება. პროექტის ფარგლებში მარათონი 5 კილომეტრიან დისტანციაზე ჩატარდება. მარათონში მონაწილეობა ნებისმიერი ასაკის მსურველს შეეძლება. გამარჯვებულები სამახსოვრო პრიზებს მიიღებენ. მარათონის ყველა მონაწილეს კი მონაწილეობის დამადასტურებელი სერტიფიკატი გადაეცემა. მონაწილეობას მიიღებენ რუსთავში მცხოვრები ახალგაზრდები და არამარტო ახალგაზრდები. Gazdebi, ეს ადამიანებსაც სურვილი აქვს თავისი სხეული და ორგანიზმი გამოცადოს, თავისი გული გამოცადოს. Მარათონი გამართება დაახლოებით 5 კილომეტრის მასშტაბით, ასე რუსთავის შემოსასვლელიდან მერიის სკვერამდე. პირველ სამ ადგილზე გასული, ესე იგი თითო კატეგორიიდან გამარჯვებულები დაჯილდოვდებიან პრიზებით. Miso Credit Services ქართულ ბაზარზე მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ორგანიზაცია საქართველოს მასშტაბით 31 ფილიას აერთიანებს. Მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მომხმარებელს სტრაფს ესხებს სალომბარდო მომსახურებასა და ანაბარს წლიური 18%-ით სთავაზობს. კომპანია მომხმარებელს 28 ნოემბრამდე გრანდიოზული გათამაშების აქციასაც სთავაზობს. ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Რუსთავში Miso Credit Service Plus-ის ახალი ფილიალი გაიხსნა. Მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მომხმარებელს სტრაფს ესხებს სალომბარდო მომსახურებასა და ანაბარს წლიური 18%-ით სთავაზობს. იმ შემთხვევაში თუ 25 ნოემბრამდე აიღებთ სალომბარდოს ესხს $100 მოცულობით ან ანაბარს გახსნით, ავტომატურად მიიღებთ გათამაშების ბილეთს და უნიკალური გათამაშების მონაწილე გახდებით. ასამდე დასახელების საჩუქართან ერთად იღბლიან მომხმარებელს ავტომანქანა Porsche გადაეცემა. Აქვს არაჩოლებრივი პირობები სესხზე და ოქროზე. ასევე ჩვენ მომხარებელი გახდება გათამაშების მონაწილე. ყოველ არის დოლარზე მიიღებს ბილეთს ოქროს სალომბარდების მიზნით. თამაშდება ავტომანქანა და უამრავი სხვა პრიზი. Credit Service Plus-ი გთავაზობთ ოქროს, ვერცხლის და სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკის სალომბარდო მომსახურებას. ჩვენი სერვის ცენტრი ფუნქციონირებს 24 საათის განმავლობაში. მოგს გადახდის საკმაოდ მოქნილი სისტემები და რაც მთავარია, ჩვენი მომხმარებელი ავტომატურად ხდება წამახალისებელი ლატარიის მონაწილე. Miso Credit Service ქართულ ბაზარზე მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ორგანიზაცია საქართველოს მასშტაბით 31 ფილიალს აერთიანებს. რუსთავის ფილიალში კი ამ დროისთვის 10-მდე ადგილობრივია დასაქმებული. მომხმარებელზე ორიენტირებული პროდუქცია და გადახდის მოქნილი სისტემა ორგანიზაციის მფლობელებისთვის მთავარი პრიორიტეტია. საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს. 30 სერვის ცენტრი გვაქვს. ეს არის რუსთავში მეორე, მაგრამ ზოგადად ჩვენთვის 31 სერვის ცენტრი. მომხმარებელს ვთავაზობთ სხვადასხვა ტიპის სესხებს. ჩვენთვის მთავარია ის, რომ მომხმარებელს არასოდეს არ მოვატყუებთ. გვაქვს ძალიან საინტერესო პროდუქტი, რომელიც ეხმარება მცირე მეწარმეებს. Miso Credit Service რუსთავში მესხიშვილისა და ლეონიძის ქუჩების კვეთაზე მდებარეობს. Antidopinguri kampaniis farglebshi Rustavshi seminari sakhalzodebit dopingisa da jamrtelobis saptkhveebis akobi danametebis gamoqenebis dros da jamrteli kvebis upiratesoba gaimarta. Saganmantleblo seminari sakartvelos sportisa da akhalgazrdobis sakmeta saministrosa da antidopinguri saagentos ertoblivi initsiativit chatarda. Seminari gakutnili iqo kvemo kartlshi moaspareze sportsmenebistvis, mtsrtnelebistvis, samedicino personalisa da sportuli jurnalistebistvis. Zirtedi temebis ganxvilis dasrulebis shemdeg shekhvedra kitkva pasukhis rejimshi gagrdzelda. Antidopinguri saagentos ექსპერტებმა სემინარის მონაწილეთა კითხვებს უპასუხეს და საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდეს. სამცხოვრო ძალიან მომრავლდა დადებითი შედეგები დოპინგში და ამიტომ ჩვენ უკვე UNESCO-ს გრანტით, UNESCO-ს ეგიდით ვატარებთ ამ სემინარებს მთელ საქართველოს, მთელ რეგიონებში, მას აქვს თავისი საფრთხეები და სწორედ ამ თემებზე გვინდა რომ მეტი განათლება და მეტი ცოდნა მიიღონ სპორტში მოღვაწე პიროვნებებმა. ესეთი შეხვედრები ხშირად უნდა იმართებოდეს
საქართველოს მთელი მასშტაბით და განსაკუთრებით რეგიონებში, რადგანაც ხშირად იგივე რეკლამები, ეთერში გასული ინფორმაციებს მოკლებულია მოსახლეობა და ჩვენ ვისაც უფრო ხშირი კონტაქტები გვაქვს მოსახლეობას და პირადად მე მედიცინის მუშაკი გვაქვს, ამ შეხვედრიდან ნორს წავიღებ ვიცი და მისაღები იქნება, რომ უფრო მასიური სახე მიეცეს. Რუსთავის მეტალურგმა ფოთის კოლხეთი 2-0 დაამარცხა საქართველოს დავით ყიფიანის სახელობის თასის გათამაშების პირველი მერვედფინალური შეხვედრა, რომელიც ფოლადის სტადიონზე შედგა, მასპინძელთა სრული უპირატესობით წარიმართა. რუსთაველებმა ანგარიში შეხვედრის 23 წუთზე გახსნეს ფიფიას პასით, ფოთელთა კარი კირკიტაძე მაიღო. მეორე გოლი კი რევაზ გეწაძემ საჯარიმო დარტყმით გაიტანა და საბოლოო ანგარიშიც დააფიქსირა. მეტალურგსა და კოლხეთს შორის საპასუხო მატჩი 30 ოქტომბერს შედგება. მანამდე კი რუსთაველები საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის შეხვედრას გამართავენ. 29 სექტემბერს მეტალურგის საკუთარ მოედანზე ზუგდიც მიიღებს. ფოთის კოლხეთი რა თქმა უნდა ხელწამოსაკრავი გუნდი არ არის, თუმცა მიუხედავად იმისა, მე ვფიქრობ ჩვენ საკმაოდ ნორმალური რეზულტატი გავაკეთეთ იმისთვის, რომ მეორე თამაშს ასე თუ ისე მშვიდად შევხვდეთ. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა უკეთესი ანგარიშით დამთავრება თამაშის, თუმცა 2-0-ის არაა ცუდი შედეგი, ბიჭებმა ნორმალურად ითამაშეს. მადლობა მათ. შეხვედრა გამოდგა დაძაბული. მიუხედავად იმისა, რომ ვეთამაშებოდით უმაღლესი ლიგის ერთ-ერთ გამორჩეულ გუნდს, ფოთ ბიჭების მადლობელი ვარ, იმიტომ რომ მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს ისეთ კარგ გუნდს, როგორიც რუსთავის მეტალურგი. რო ვთქვათ, რომ დიდი შანსი გვაქვს შემდეგ ეტაპზე გასვლის, ამას ვერ ვეტყვი, მაგრამ ფოთში ჩვენ ჩვენსაც ვეცდებით. Qronika პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. Რუსთავში მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე ერთი პირი დააგავეს. სამართალ დამცველებმა მისი პირადი ჩხრეკისას 2 შეკვრა, ხოლო ბინის ჩხრეკისას 5 შეკვრა ნარკოტიკული საშუალება ოპიუმი ამოიღეს. ნარკოლოგიურმა ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ბრალდებული დაკავების მომენტში ნარკოტიკული ნივთიერებების ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდა. მას ოპიუმისა და მეტადონის ჯგუფის ნარკოტიკ ის მოხმარების ფაქტი დაუდგინდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. სამართალდამცველმა დაკავებულს პირადი ჩხრეკისას 2 შეკვრა, ხოლო ბინის ჩხრეკისას 5 შეკვრა ნარკოტიკული საშუალება ოპიუმი ამოიღეს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ცხეთამთიანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ცხეთის რაიონის სოფელ წეროვანის ახალ დასახლებაში ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალა კალაშნიკოვის სისტემის AKMS-ის მოდელის ცეცხლსასროლი იარაღი, 3 მჭიდი და 230 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობს სირიაში შეტაკებები არწყდება ბრძოლას სახელისუფლებო ძალებსა და ამბოხებულებს შორის დამასკოს ჩრდილოეთით მდებარე გარეუბნებში მიმდინარეობს. პარალელურად ქვეყანაში დღეს გაეროს ექსპერტები ბრუნდებიან, რომლებიც ქიმიური იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით გამოძიებას გააგრძელებენ. აქამდე გამოქვეყნებულ ოფიციალურ დასკვნაში ნათქვამია, რომ 21 აგვისტოს სირიაში ქიმიური ნივთიერება ზარინი გამოიყენეს, შედეგად 1000-მდე ადამიანი დაიღუპა. ექსპერტები კვლევას ახლა ალეპოსა და ჰომსში ჩაატარებენ. მიწისძვრა პაკისტანში გავრცელებული ცნობით მიწისქვეშა ბიძგების შედეგად დაიღუპა 300-მდე ადამიანი. დაშავებულების ზუსტი რიცხვი დადგენა ამდრომდე ვერ ხერხდება. ადგილობრივი მედიის ცნობით მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრემ 7.7 მაგნიტუდა შეადგინა. ქვეყნის ზოგიერთ ნაწილში მთლიანად განადგურებულია ინფრასტრუქტურა. ამდრომდე მიმდინარეობს დაკარგულების ძებნა ადგილზე. სამაშველო სამსახურები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. დასავლეთთან თანამშრომლობის აღდგენის პერსპექტივა ირანი მზად არის მოლაპარაკებები ბირთვულ იარაღთან დაკავშირებით განაახლოს. გაეროს 62 გენერალურ ასამბლეაზე ქვეყნის პრეზიდენტმა ისტორიული განცხადება გააკეთა. ექსპერტების აზრით ეს არის ნაბიჯი, რომ ურთიერთობები შერბილდეს არა მარტო დასავლეთის ქვეყნებთან, არამედ ისრაელთანაც. ახლა კი ვნახოთ, როგორი ამიდიან ავარაუდები ხვალ ქვემო ქართლში. წალკაში მოსალოდნელია დღისით 15 ღამით 3 გრადუსის მდგომ. Тетр წყალში ნავარაუდებია დღისით 17 ღამით 6 გრადუსი. თბილისში დღისით 17 ღამით 3 გრადუსამდე დაბება ტემპერატურა, ბოლნისში დღის 23 ღამით 11 გრადუსია მოსალოდნელი. მარნეულში დღის 21 ღამით 11 გრადუსი იქნება. თბილისშიც ასევე დღის 21 ღამით 11 გრადუსია ნავარაუდები, გარდაბაში დღის 23 ღამით 11. ხოლო ჩვენს ქალაქში დღის 23 ღამით 11 გრადუსის მოდა ფიქსირდება.
დასაწყისში ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია ქრონიკა ამი დასრულებულია მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის